ნუგზარ ასათიანის სპორტული კარიერის დასაწყისში ცოტა ვინმე თუ გარისკავდა ეთქვა, ეს ბიჭი ოლიმპიური ჩემპიონი გახდებაო. დიდი მონაცემებით არ გამოირჩეოდა, თუმცა შრომის მოყარეობით კი ყველა სჯობდა. მწვრთნელშიც გაუმართლა. ტრიფონ მესხი მონდომებულ შეგირდს გვიანობამდე ტოვებდა ხოლმე დარბაში და საათობით ავარჯიშებდა. მაგრამ რამდენიმე წელი ისე მიილია, ნუგზარ ასათიანს რაიმე სერიოზული წარმატებისათვის არ მიუღწევია. დაი 1945 წელს ნავსი გატყდა. ქართველმა ჯერ სარატოვში, ხმლით ფარიკაობაში ჭაბუკთა საკავშირო პირველობაზე გაიმარჯვა. შემდეგ კი ლენინგრადში საერთაშორისო ტურნირზე ოლიმპიური თამაშებისა და მსოფლიოს მრავალგზის ჩემპიონს, უნგრელ მაესტროს რუდოლფ კარპატის მოუგო. 18 წლის სპორტსმენისათვის ეს გამარჯვება ბევრს ნიშნავდა. 1960 წელს რომის ოლიმპიადის წინ საბჭოთა კავშირის გუნდური ჩემპიონატის ფინალში ერთმანეთს მოსკოველი არმიელები და ბურევესნიკის მოფარიკავეები დაუპირისპირდნენ. სწორედ ამ პაექრობაში გამოჩნდა ნუგზარ ასათიანის როგორც გუნდური მებრძოლის ხასიათი. ქართველმა ერთმანეთის მიყოლები დაამარცხა ტიტულოვანი მუშკეტერები დავით ტიშლერი, მარკ რაკიტა და ლევ კუზნეცოვი. და თანაგუნდელებთან ერთად ჩემპიონობა ირგუნა. ამასთან ქართველი მოფარიკავე ოლიმპიურ ნაკრებშიც მოხვდა და რომში საასპარეზოდ გაემგზავრა. მანამდე საბჭოთა ესპადრონისტების საუკეთესო შედეგი მელბურნის თამაშებზე მოპოვებული ბრინჯაო იყო. რომში უკეთესის იმედი ჰქონდათ, მაგრამ მეოთხედ ფინალში მოულოდნელად ამერიკელებთან წააგეს და ასპარეზობას გამოეთიშნენ. ნუგზარ ასათიანმა, როგორც გუნდურ, ისე პირად შეჯიბრებაში 4 ორთაბრძოლა მოიგო და ორჯერაც დამარცხდა. რომის ოლიმპიადამ არასასიამოვნო მოგონებები დამიტოვა. იმ დროისათვის საერთაშორისო სარბიელზე თითქმის არ მიცნობდნენ. უცნობ მოფარიკავეს ფსაჯები არ სწალობდნენ. ამით სრულებით არ ვაპირებ თავის მართლებას. ჩემი მარცხი კანონზომიერი იყო. მე უნდა მეზრუნა ფარიკაობის მსოფლიო სტანდარტების დაუფლებისათვის, რასაც დამატებითი მუშაობა ესაჭიროებოდა. წერდა მოგვიანებით ნუგზარ ასათიანი თავის ავტობიოგრაფიულ წიგნში მოფარიკავის ჩანაწერები. ოლიმპიური წლის მიწურულს თბილისში საბჭოთა კავშირის თასის გათამაშება გაიმართა და ქართველმა მოფარიკავეებმა ნამდვილი ბენეფისი მოიწყვეს მშობლიურ ქალაქში. დაშნი ფარიკაობა გურამ კოსტავამ მოიგო. რაპირით შეჯიბრება იური ოსიპოვმა, ხოლო ხმლით მოფარიკავეთა შორის უძლიერესი ნუგზარ ასათიანი იყო, რომელმაც პირველად მოიპოვა საბჭოთა კავშირის თასი. ასათიანმა და კოსტავამ 1961 წელს უკვე ლენინგრადში საბჭოთა კავშირის ჩემპიონატზე გაიმარჯვეს. ნუგზარ ასათიანმა ფინალში ტიტულოვან მოსკოველ ლევ კუზნეცოვს 5-3 მოუგო და პირად პირველობაში პირველად მოიპოვა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატის ოქროს ჯილდო. წინ ტურინის მსოფლიოს ჩემპიონატი იყო და ქართველებმა იქაც იყო ჩაღეს. გურამ კოსტავამ დაშნით გუნდურ შეჯიბრებაში 22 შეხვედრიდან 21 მოიგო და საბჭოთა ნაკრების გამარჯვებაში ლომის წილი დაიდო. ნუგზარ ასათიანს კი თანაგუნდელებთან ერთად ვერც ხლი ერგო. ასათიანმა ხმლით მოფარიკავეთა გუნდურ შეჯიბრებაში მსოფლიოს მომდევნო ჩემპიონატზე ბრინჯაო ირგუნა. ერთი წლის შემდეგ კი კვლავ ვერც ხლი. წინ ტოკიოს ოლიმპიადა იყო. საბჭოელებმა ჯერ იაპონელებს მოუგეს, შემდეგ ამერიკელები დაამარცხეს. ამ შეხვედრაში ყველაზე მეტი დუელი 4 ნუგზარ ასათიანმა მოიგო. ნახევარ ფინალში საბჭოელებმა ნავსი გატეხეს, პოლონელები ჩამოიცილეს გზიდან და ფინალში იტალიელებს დაუპირისპირდნენ. საბჭოთა კავშირისა და იტალიის მოფარიკავეთა ფინალური დაპირისპირება ნუგზარ ასათიანისა და ვლადიმერ კალარზეს ერთგვარ პაექრობადაც იქცა. იტალიელმა 4 ბრძოლა მოიგო, ქართველმა 3. სულ კი ასათიანი გუნდური შეჯიბრების დროს 16-ჯერ გამოვიდა ბილიგზე და 11 ორთაბრძოლაში გამარჯვება მოიპოვა. გადამწყვეტი ასათიანისა და ჯან პაულო კალანჩინის პაექრობა იყო. თბილისელმა 5-3 მოიგო და ხმლით ფარიკაობაში საბჭოელები პირველად გახდნენ ოლიმპიური ჩემპიონები. კვლავ ამონარიდი ნუგზარ ასათიანის წიგნიდან.
იმდენად ვღელავდი, რომ შეხვედრის მსვლელობა აღარ მახსოვს. მეგობრები მეუბნებიან, ბრძოლა ლამაზი და დაძაბული იყო. სილამაზის არ მოგახსენოთ, მაგრამ ერთი კი ვიცი, წუთიც არ მქონია მოსვენება. ჩვენი გუნდის წევრები სარბიელზე გადმოცვივდნენ, მეხვევიან, მილოცავენ, ჩემს ბედნიერებას საზღვარი არ აქვს. ტოკიოს ოლიმპიადა საუკეთესო ფურცელია ჩემ სპორტულ ბიოგრაფიაში. ერთი წლის შემდეგ ტოკიოს ოლიმპიადის სცენარით უკვე პარიზის მსოფლიოს ჩემპიონატი წარიმართა. ოქროს მედლების ბედი ისევ საბჭოთა და იტალიელი მოფარიკავეების ფინალურ დაპირისპირებაში გადაწყდა. იტალიელები ერთხანს წინ იყვნენ 7-6, მაგრამ ბოლოს საბჭოელებმა იმარჯვეს და ნუგზარ ასათიანმა ოლიმპიური ჩემპიონის ტიტულს მსოფლიოს ჩემპიონობაც მიუმატა. 1965 წლის მიწურულს პოპულარულმა პოლონურმა ჟურნალმა სპორტოვეცმა მსოფლიოს საუკეთესო მოფარიკავეთა ათეული გამოაქვეყნა. დარჩეულ ხმლით მოფარიკავეთა შორის ნუგზარ ასათიანიც დაასახელა. ვიდრე სპორტიდან წავიდოდა, ოლიმპიურმა ჩემპიონმა კიდევ ორჯერ მოიგო საკავშირო თასი და პირველი მოფარიკავე გახდა, ვინც ამ პრიზს 4-ჯერ დაეუფლა. 1968 წელს ასათიანს მექსიკოს ოლიმპიადაზე სურდა გამგზავრება. დასკვნით შეკრებაზე წახკაძორში ტოლი არ დაუდო მეტოქეებს. მაგრამ წვრთნელებმა 31 წლის მუშკეტერი ვეტერანად ჩათვალეს და თავის კარიერაში მესამე ოლიმპიადაზე ასპარეზობის შანსი არ მისცეს. ქართული ფარიკაობის ბრწყინვალე მაესტროს კარიერაც გასრულდა. გუნდურ შეჯიბრებებში მსოფლიოსა და ოლიმპიური ჩემპიონი, მსოფლიოს ჩემპიონატების ვერცხლისა და ბრინჯაოს პრიზიორი, საბჭოთა კავშირის 3-გზის ჩემპიონი და თასის 4-გზის მფლობელი, ნუგზარ ასათიანი 1992 წელს გარდაიცვალა. ნუგზარ ასათიანი 1964 წლის ტოკიოს ოლიმპიადის ჩემპიონი.